თბილისის მიერთებულ მიწების მფლობელთა დამადასტურებელ დოკუმენტებში გაურკვევლობის შედეგად ინახიდაშელის ინფორმაციით მიქელაძეების ნაკვეთის ნაწილი აუქციონზე გაიყიდა. ამ ეტაპზე გაურკვეველია ვინ შეიძინა ბინა. თუმცა ხიდაშელი აცხადებს, რომ მსგავსი გაუგებრობა ხშირია. რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი დოკუმენტებში ხარვეზების გასწორებას და ნაკვეთის მფლობელებისთვის დაბრუნებას მოითხოვს. Რამოდენიმე ხნის წინ ამ ადამიანებმა აღმოაჩინეს, რომ სავარაუდოდ, იმიტომ რომ საბოლოო და გადაწყვეტილ პასუხს ხო არავის არ ეუბნებიან, სავარაუდოდ ეს ამ მიწის ნაწილი აუქციონზე არის გაყიდული, ყავს ახალი მესაკუთრე, მაგრამ ჯერჯერობით ამ ახალი მესაკუთრის შესახებ ინფორმაციას არ აძლევენ, ვინაიდან როგორც ჩანს, ფული ბოლომდე არ არის გადახდილი და ამიტომ სანამ არ დასრულდება ტრანზაქცია არ ამბობენ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ესეთი შემთხვევები საკამაოდ ბევრია. ჩვენ გვაქვს შემთხვევა, სადაც ახალმა ბრჭყალებში მესაკუთრემ, ანუ აუქციონის შედეგად მიწა რომ იყიდა იმ ადამიანმა, მერიას წერილი გაუგზავნა და უთხრა, რომ მას პრეტენზიები არ აქვს, გაიგო რომ ამ მიწას ყავს მესაკუთრე და უარს აცხადებს თავისუფლებებზე, თხოვს აუქციონის ჩაშლას და ფულის უკან დაბრუნებას, თუმცა მერიისგან მიიღეს უარი.